Siz nasıl mekubre bu? Siyamonevic Vasrulev. Tele filme biz studiyiz tuğunas, zayi gitkot. Kemi sakvarili leksebi. Oraya ditlisin, orumuzda ditlistavtan da kafşirebit. Kemi rçe uli natalibis, ertomu uli gamovida. Selen gamitirda imtigni şedgena. Mitupro dzineli yaris. Dres, ak. İseti titebze çamusatveli, iseti sakvarili leksebi şerçeva. Romsat განსაკუთრებულ მნიშვნელობას შენც ანიჭებ და კითხულსაც კიდე ყურადღება მიაქცევინა. ვწდი მაინც. Çanuli simindebit, kakrepili vazebit, uketesis imedebit, uaresis kazlebit, diyan çemit gaybi. Tavagrove asiyode leksi sisklis gashrobit, mainz vayn açrobit, hohmanit da laçrobit, diyan çemit gaybi. Açanuli simindebit da kazarçuli vazebit, უკეთესის იმედებით და უარესის გაძლებით დიან ჩემი დღეები. სანეფო ლექსები, ასეთი ციკლი ხუნდა მომას. ხო და გიორგი ლეონიძე მწერათა კავშირში ჩატარდა ახალგაზრდა პოეტის მურმა ლებაინძის ლექსების განხილვა. Და გიორგი ლეონიძე გამობრძანდა და თქვა: აი ეს კაციო პოეზიაში სამეფო კაციო თვითონ არის სამეფო კაციო იყო თვითონ და მაგი დააკვირდით მაგის ცხოვრების წესს და მაგის ლექსს და თქვენ ნახავთ რომ მაგისგან უბწყინვალესი ქართველი პოეტი გაიზრდებოდა და ყველაფერი ისე აგიხდათ აკაკი მოკვდა მოკვდა ვაჟაც ილია მოკლეს გალაქტიონმა ვიცით თვითონ გაშალა ფრთები Pas şevuali da mçukhare xomaldi mokris, mokris xomaldi da xunzluli zvir pasim kudrebit. Xolo çoçxlebi, çems napirze, çems kverdi tganan, goniyav dgavar, ertro ulat, zmevtan da mtreptan. Xel svartmev çoçxlebs, magram kudrebi, svanis şişçanan da, kargat vicirom sayerto, neti baksim kudrebtan. Zin, asci tasi, Muaşure çöns, psubuk homalz, vivat didi da idumali gaprenas mirçevs, da galufsuli çemisuli siptxilit zomavs, gasapren manzils, da saprenat uznele sivces. Katanilia lelo, lurt sivcevsi dahval, mogon nebavom kulelo çemi pirveli zmahar. Tbilis, Paris da Berlins, ertit kivilis havalz. Xirat, vigonep Berlins, rogorc, da gubul mamas. მე მინდა ერთი თემა გამოვიყო თავისუფალი თემა. მურმან ლებანიძის პიროვნების დამახასიათებელი. აი მე მიწერია აგერ ჭაბუკმა მოპასანმა თავისი პირველი მოთხრობები დედის მეგობარ მამაკაც ფრანგული პროზის მეტრს ანუ თავის მამას ფლობერს წაკითხა. Randenime dris şendek, Flaubert'ma ukan daubruna, debiutan çıxelnaceli da Pirkuşma maestrum, Romeli Cindros turme sadgats, şor sikhedebo da, erti, ertaderti praza utxra momoval didip zeralz. Amiz damceri nici erigatsiya. Danarçins, marto obas zavlis. Me mgoni arom, murmanma, marto obizgan istavla peyuriram. მეტის აი ყველაფერი ისწავლა მარტოობისაგან 2-3 წელიწადია გულწრფელს უნდა ძალიან ცოტა მეწერება ვერ წერ ლექს არ იწერება ლექსი ამის მიზეზი არის იმედგაცრუება შენი ქვეყნით შენი ხალხით იმედგაცრუება შენს სამშობლო ქვეყანაზე იმის გამო რომ ასეთ უგუნურად ასეთ უბედურ დღეში აღმოჩნდა შენი ქვეყანა და შენი ხალხი. საყვედური ძნელია უთხრა შენს ხალხს ამის გამო.
Да. Стимулизаторец. Камамхневебелец. Შეუძლებელია. შეუძლებელია ასეთ მძიმე ситуацияში ყველა ხარ გაჩუმებული. ამ ცხოვრებამ ბრძნულმან, რთულმან, ამ ბრძოლებმა, კრულმან, მტრულმან, ამ შეკითხვამ გველაძوام, იმ პასუხმა იქედნურმან, ძმობამ, ყმობამ, ტრობამ, შურმან, აკეთურმან და იქეთურმან ხომ არ გამოგჭა მაგული და ხომ არ დაიღალე მურმან. ორადორი ნაბიჯია სიკვდილამდე დაღალვიდან. ღმერთო დაძინება მინდა, გაღვიძება აღარ მინდა. მინდოდა მეთქვა პირში ამათთვის, რომ აღლუმები ჭირში გამართეს. მინდოდა მეთქვა პირში ამათთვის, რომ პოეზიას შიში დამართეს. ასე მგონია ვუთხარი კიდეც და საიქიო გამოჩნდა ხიდეც. მშვიდობით, გაღმა სადგური მოჩანს. აც საქაო ფეხებს ვერ მომჭამს. კარიერისტული ვნებები არ ქონია მას, მაგრამ რაღაც ცნებები არსებობს ხოლმე. არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. ის სათაშორის. აი ესეთი უბრალოდ ისე ნათქვამი ფრაზა კი არ იყო. ეს იყო მისი ცხოვრების წესის გამოხატულება. აი ჩვენს დროში, იმატონო, ჩვენ თავისუფალი, დემოკრატიული, ლიბერალური, ასეთ ისეთ ყველაფერი. მაგრამ გვავიწყდება ჩვენ, რომ აუცილებელია ლუსტრაცია. რაც შეეხება ლიტერატურულ სამყაროში ლუსტრაციას, მე ამას ესეთ ვირტუალური სახე მაქვს წარმოდგენილი ამის. კაცო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ რითი ცხოვრობდა, ვინ როგორ ცხოვრობდა, ვინ ვის სამსახურში იყო, ვინ როგორც მურმან ლებანიძის ფრაზაშია, ვინ ჩაუჯდა თავის დროზე ხელმწიფეს ნავში და ვინ არ ჩაუჯდა. მარკეს უწერია, მე ერთხელ დავიმოწმე ესა და ერთი 5-6 მწერალი გამენაწყენდა სუტყვილად, მე არ მიგულისხმია არც ერთი მათგანი. მე უბრალოდ დავიმოწმე მარკესის ფრაზა. ასე გენაცვალე მწერალი ვერ გახდები და დეპუტატი ვაჟალოსთაო. პოეზია იტყვის, ჯამი იტყვის, ფეხლევი იტყვის, რუდაკი იტყვის, სიტყვა სიტყვით ამასვე თითქმის. შორიდან სალმით შენს ხელმწიფეს დასდევი ფასი. კაცია ისიც. მაგრამ მაინც ქვეითად გასცი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყდი, არ იყო ბავში, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. თქვათ გაწყრა ღმერთი, ქარაშოტმა დახპერა ავმა, მიემსხურა მეჩეთს, ანუ ზღვაში დაყვინთა ნავმა, იტყვიან ერთნი, აეკიდა ხელმწიფეს გზაში, ვერ უვაზირა ვაზირობა იცოდა ნავსი, იტყვიან სხვანი უყვარდაო ლიქნი და ტაში, შენ დაგბრალდება, ჩავარდები დუნიის ყმაში. არ შეგეშალოს, არ გაბრიყდი, არ იყო ბავში, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. ხოლო თუ დაცხრა, ვინც დღეებში ქარიშხლებს ურევს, ნავმა მშვიდობით მიაღწია დიდების ყურეს, დიდებას დიაც არ გაბრიყდე ხელმწიფე პოეტს, ხელმწიფის ჩრდილში მოგიხდება დადგომა პოეტს. კვარცხლბეგზე მდგარიც და ქარიშხლით წყალწაღებულიც, ასეც და ისეც ხალხის თვალში ხარ წაგებული. მაშ გასწიფეხით. პურს გიწვდიან ჩანგში და თარში, ცვი ხალხის ღვინო, ხალხის შვილი ხალხადვე დარჩი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყდი, არ იყო ბავში, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში.